ახალი დილა, ახალი ინფორმაცია, ახალი ამბები, ახალი პრესა. დაიწყე ახალი დილა იმედით. დილის 7 საათიდან 12 საათამდე ენერგიული, ცოცხალი, ინფორმაციული, ხალისიანი, შემეცნებითი, აქტიური, პოზიტიური, კონტაქტური, მრავალფეროვანი დილის არხი რადიო იმედზე. თეიკო ანჯაფარიძესთან ერთად. Дилис актуалური тема. Дилам შეიძლება ისე კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ბრუნდებით პირდაპირ ეთერში და ბრუნდებით სტუმართან ერთად. სატელეფონო ხაზი არის ზურაბ ვადაჭკორია, თბილისის სამედიცინო უნივერსიტეტის რექტორი და ჩვენ საუბრობთ თემაზე, თუ როდიდან ჩაერთვებიან კოვიდის მართვაში სამედიცინო უნივერსიტეტის უფროს კლასე უფროს კურსელები. მოგესალმებით ბატონო ზურაბ, დიდი მადლობა, რომ დღეს იწყებთ რადიო იმედთან ერთად. ბატონო ზურაბ, როდიდან ჩაერთვებიან უფროს კურსელები და ჩვენ ვიცით, რომ გუშინ საღამოს გამართა შეხვედრა საქართველოს განათლების მინისტრთან მიხელ ჩხენკელთან და თქვენ სწორედ აი ამ საკითხებზე საუბრობდით, ეს იყო შეხვედრის მთავარი თემა. დიახ, მინდა გითხრა ძალიან მოკლედ, რომ თქვენ საქართველოს სამედიცინო უნივერსიტეტის სტუდენტები სხვადასხვა ფორმით შესული არიან კოვიდთან. კოვიდის მკურნალობაში კოვიდის ისე გაზაფხულიდან მაშინ გაჩნდა პრობლემა და გაჩნდა პანდემია, მაგრამ ახლა როდესაც ასეთი დიდი გავრცელებაა ჩვენს ქვეყანაში, სწორედ რომ სწორი გადაწყვეტილება მიიღო ჩვენ მთავრობამ და გუშინ გაიმართა რამდენიმე თათბირი ბატონ მიხეილ ჩხენკელთან, რომლის მონადგილესთან ხალხოთ რომელიც გაიჩნდა იყვნენ ის სამედიცინო ფაკულტეტების ხელმძღვანელების სხვადასხვა მისასწავლებლების, როგორც სახელმწიფო ისე კერძებს, ვიყავი მე როგორც წული სამედიცინო რექტორი, აქ ლაპარაკია მაგალითად კურსელების თითქმის მთლიანად მაჩვაზე საჭიროების შემთხვევაში, საჭიროების შემთხვევაში კიდევ ერთხელ ვიმეორებს და სწორედ ჩვენ ვისაუბრეთ იმ ორგანიზებებზე, რომ გავაკლიეროთ და სისტემატიზაცია გავაკეთოთ მათ შორის, რა თქმა უნდა ამ პერიოდში ჩვენ მათ ვაწვდით ჩვენას ამ დაავადების შესახებ, მაგრამ კიდევ უფრო მეტი შეგვიძლია და უფრო მობილიზებულად ეს უნდა გავაკეთოთ. ამისათვის ანკვირაშივე ჩვენ დავამთავრეთ მუშაობას გადამზადების სიმაღლეში იქნება ჩვენი მაღალკურსელებისათვის მედიცინის პროგრამების ამ კონსულტაციას დავიწყებთ მათ გადამზადება. ესეც იქნება 64 დღიანი, დღეს დასრულდება მასზე მუშაობა, 64 დღიანი სილაბუსი, რომელიც კიდევ ერთხელ განაცხადებს სისტემატიზებას გაუკეთებს იმ ცოდნას, რომელიც მათ და ჩვენ გვაქვს ამ დაავადების შესახებ. ბატონ ზურაბ, როგორ ვიცით, რომ თქვენ ბრძანდებოდით აი ამ სტუდიაში ჩვენი გადაცემის სტუმარი და მაშინ ვისაუბრეთ სამედიცინო უნივერსიტეტის, თქვენი უნივერსიტეტის სტუდენტების აქტიურობაზე და ჩართულობაზე, როგორც თქვენ უკვე აღნიშნეთ, თქვენი სტუდენტები პირველივე დღიდან იყვნენ ჩართულები აი ამ პროცესებში. როგორი არის მათი მხრიდან მზაობა და თქვენ თქვით, რომ თითქმის ყველა უფროს კლასელი ჩაერთვება სურვილის ამებრ, ხო, ალბათ შერჩევის კრიტერიებში? რა თქმა უნდა შეიძლება ამ შემთხვევაში ამისადზე ჩვენ გვექნება მოწოდება, რომ შევადგინოთ ბაზა სურვილის სტუდენტების. მე შემიძლია ვთქვა, რომ ჩვენგან აი დაახლოებით ორგანიზებულად აი რომ 450-მდე სტუდენტია უკვე ჩართული და ბაზებიც ერთი ამდენი კიდევ იქნება ჩართული ამ საქმის ბრძოლაში ბატონ ზურაბ, უკაცრავად ტექნიკური ხარვეზი არის და გადმოგირევ ორ წუთში ისევ დაგიკავშირდებით სტუდიიდან. ბატონ ზურაბ, სატელეფონო ხაზე იყო ბატონ ზურაბ ვადაჭკორია და ჩვენ საუბრობდით იმ ინიციატივის შესახებ, რომლის თანახმადაც სამედიცინო უნივერსიტეტის უფროს კლასელები ჩაერთვებიან კოვიდის მართვის პროცესში. უკვე ცნობილია, რომ გამართა რამდენიმე კონსულტაცია საქართველოს განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის მინისტრთან მიხელ ჩხენკელთან. გუშინ საღამოს გამართა შეხვედრა, უფრო კონკრეტულად კი სამედიცინო უნივერსიტეტის რექტორებთან და სამედიცინო ფაკულტეტების ხმ
ხელმძღვანელებთან ეს იყო სამუშაო შეხვედრა და ამ სამუშაო შეხვედრაზე იყო განხილული სწორედ აი ეს მნიშვნელოვანი საკითხები. ბატონ ზურაბ ბადაჭკორია გვერდება ისევ პირდაპირ ეთერში. ბატონ ზურაბ, ჩვენ საუბრობდით სტუდენტების აქტიურობაზე და თქვენ განაცხადეთ, რომ სავარაუდოდ 450 სტუდენტი ჩაერთვება, სამედიცინო უნივერსიტეტის სტუდენტი ჩაერთვება ამ პროცესში. ამდენი ჩართულია უკვე და ერთი ამდენი ალბათ კიდევ ჩაერთვება გადამწყვეტების შემდეგ და ძალიან დიდი იმედი მაქვს და მე ვიცი რა მიზნობა აქვს სხვა მოსასწავლებლებსაც მეხედველობაში მაგრამ მეცინო პროგრამების სტუდენტები როგორც სახელმწიფო ასევე კერძო მოსასწავლებლებში. ბატონ ზურაბ, რა ტიპის ჩართულობაზე არის უფრო კონკრეტულად საუბარი, თუ არის გაწერილი ეს ამოქმედო გეგმა, იქნება ეს დახმარება კლინიკაში, თუ არ ვიცი რა ტიპის ჩართულობაზე არის უფრო კონკრეტულად, თქვენ უფრო კარგად გვეტყვით ამას. ისინი მომზადებიან, ჩავდათ მომზადება ტრენინგი, რათა შეძლო მუშაობა კოლ ცენტრებში, როგორც ჩანდა სამეცნიერო დავადება და კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ცენტრის კონტროლში, ასევე საკარანტინო ზონებში, კოვიდ სასტუმროებში, საავადმყოფოებში, კლინიკებში, ექიმების თანაშემწეებმა და ექსპერტებმა. ბატონ ზურაბ, და ბოლო კითხვა სასწავლო პროცესთან დაკავშირებით. ჩვენ აქ საუბრობდით პანდემიის პერიოდში, როდესაც თქვენ ბრძანდებოდით ჩვენი სტუმარი, თუ როგორი გამოწვევა არის ეს რეალობა არამხოლოდ სასწავლო პროცესისათვის, არამედ მთლიანად მსოფლიოსათვის და ის დისტანციური სწავლების შესახებ შერეულ მოდელზე და ასე შემდეგ, როგორ მიმდინარეობს ახლა სამედიცინო უნივერსიტეტში სწავლა? ეს მოსდიდი გამოწვევა იმისა, რომ წარმოუდგენელია სულ დისტანცირებულად სამედიცინო განათლების მიღება ეს პერიოდში ჩვენს აკადემიურ პერსონალსაც. ის გვაქვს სამედიცინო სტომა, რომელიც განიხილავს თითოეული დისციპლინის შესახებ საკითხებს და მოვიდა ფაკულტეტებიდან. ჩვენ მინიმალურზე დავიყვანთ პრაქტიკული და ლაბორატორიული საქმიანობის საათი მინიმუმზე, რომელიც იქითაც უკვე ის მოქმედებს ხარისხზე დავიყვანთ მინიმუმზე და იმიტომ რომ ყველაფერი სხვა შეგვილო გამოვაწარმოოთ დისტანციურად, ხოლოს პრაქტიკული საათები და ლაბორატორიული მუშაობის და პრაქტიკული მუშაობის საათები იქნება ამისათვის იქნება გამოყოფილი დღეები კონცენტრირებულად აი ამ დღეებში გამოცხადებიან სტუდენტები მოთხოვნა საფრთხების სრული დაცვით ამასაც დღესაც შეიძლება სტუდენტები დადიან და მეცადინეობენ ჩვენთან ხელი დეპარტამენტებში, აკადემიურ დეპარტამენტებში გაგრძელდება ეს, რა თქმა უნდა, მათთვისაც შეიძლება საჭიროება იქნება კიდევ კოვიდთან ბრძოლაში ჩვენ ამასაც მოახერხებთ და ესეც ინდივიდუალურ ძალიან დიდი მადლობა ბატონ ზურაბ ჩართვისათვის და დეტალური ინფორმაციის მოწოდებისათვის. წარმატებულ დღეს გისურვებთ, გისურვებთ ჯანმრთელობას. დიდი მადლობა ზურაბ ბადაჭკორია, თბილისის სამედიცინო უნივერსიტეტის რექტორი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. დილის აქტუალური თემა. ახალი დილა, ახალი ინფორმაცია, ახალი ამბები, ახალი პრესა. დაიწყე ახალი დილა იმედით. დილის 7 საათიდან 12 საათამდე ენერგიული, სოციალური, ინფორმაციული, ხალისიანი, შემეცნებითი, აქტიური, პოზიტიური, კონტაქტური, მრავალფეროვანი დილის არხი რადიო იმედზე. თეიკო ანჯაფარიძესთან ერთად.